Macar Rusetsa da Ucrainas shoris omis dros sakarteloshi mokpedi prorusuli jgupebis mier gavserebuli gzamnilebi sheizleba ramdenime natsilat davqot. Ert-erti gzamnilis mikhedvit Ukraina tsaakheza Amerikis Shtetebma Shtatebma da dasavletma, aseve dezinformatsia imis taobaze, rom Ukrainel khalqs bzola ar surs da is rom demoralizebuli aris Ukrainis armia da aseve dezinformatsia da mosazreba imis taobaze Rusetis gadarchenis, rom sakartelos gadarchenis ert-erti gza Rusetan datmobaze tsasla. Soret amis taobaze upro detalurat gagvesaubreba Paktmetris mtavari redaktori Malkhaz Rekhviashvili. Mogesalmebit batono Malkhaz. Konkretulat rom ganvikhilot is qalbi ambebi da dezinformatsia romelis bolo dreebshi uprosto bolo saatebshi gzeldeba, imetro zalian strafat vtseldeba informatsia da konkretulat rom ganmartot is instrumentebi romelsats iqenebt rom shiamotsbot informatsia. Მოგესალმებით, მოკლედ ომის დაწყების პირველივე წუთებიდან ფაქტობრივად ვცდილობ რომ ამ საინფორმაციო ომში, რომელიც ახლა მიმდინარეობს რეალური სამხედრო მოქმედებების პარალელურად, ჩვენ გამოვავლინოთ ძირითადი ნარატივები, რომელიც აქვს კონფლიქტში მონაწილე მხარეებს და მათი გადამოწმება მოახერხოთ. Ერთ-ერთი მთავარი დეზინფორმაციული კამპანია, რომელიც ვრცელდება, ორი ასეთი კამპანია შეიძლება გამოვყოთ. Ერთ-ერთი ასეთი კამპანია არის რომ რუსეთი არიწებს ომებს, რუსეთი ომებს ამთავრებს და ჩვენ შეგვიძლია და ამაზე ცდილობს რუსეთის შიდა მხარდაჭერის კაპიტალიზებას, რომ რუსეთმა ომი კი არ დაიწყო, რუსეთი ცდილობს დონეცკსა და ლუგანსკში მიმდინარე უკრაინის სამხედროების მიერ წარმოებული გენოციდი შეაჩეროს. Da, bunebrivia, ak uamravi tquili ari am ert kampaniashi. Pirveli tquili ari is rom ruseti omebs ariqebs amgvari sisuleli albat aravis ar utkvams katsobriobis istoriashi. Kho chven sheguizlia kholod meotse saukunis konfliktebi, kholod 21 saukunis konfliktebi, kholod 19 saukunis konfliktebi movikhilo da nebismieri saukune avigot, nebismieri 10 tsliani monakveti avigot da vnakhavt ro ruseti atsarmoebs tavdasqmit omebs. Da, storia amitu aher, hepsi este teritoriul biscapartului, basta amitu are cu alăzdi sa când spun soplio, și dar aim doro esari, alăza rusieri, si istoriul ligan sa hlebi zarea. Am avut drogul, da, am avut campanii spargleb și ga izgera aseve imanro, ucrainul sam hedroebi, donesc sa da lugansk și genocid sa horsele, ben ak mina paralel, sa cartulul sta angala, o im doro, orive șem troași, omis șem troași, ce în guabrale, ne rom, cartulul ma da izgestara rusetma, da, aseve ce în guabrale, ben genocid sa etnicul smenda, ce în imokala kevisi, ne-am de cadenul. Sta și se amise, orive, mi se va sa cartulul șem troași, tuili, oda tuili, ucrainis șem troași, sunt doro genocidi, da, etnicuri smenda, esari, sa etașorii sunt ischli samartlis terminevi, ma stau și შემად გენლობა აქ რა შემთხვევაში არის რაღაც გენოციდი და რა შემთხვევაში არ არის და უკრაინაში ამას ადგილი არ ქონია უკრაინაში უამრავი სამხედრო დანაშაული მოხდა როგორც ერთი ასევე მეორე მხრიდან როგორც გენოციდი ეს არის ადამიანების რომელიმე ნიშნით განადგურების მცდელობა რა ადამიანთა ჯგუფის გაქრობის მცდელობა ეს შეიძლება იყოს დახოცვა ამ ადამიანების ან მათი გამრავლების შეზღუდვა და ასე შემდეგ. Მოკლედ საშინელ ბინძურ კამპანიას ხედავთ უკრაინის წინააღმდეგ. Და ამ ვითარებაში მოკლედ ჩვენ ხედავთ იმას, რომ რუსეთი პარალელურად ცდილობს შექმნას იმის ილუზია, რომ უკრაინის მოქალაქეები, რომლებიც ხდებიან რუს სამხედროებს, არიან ბედნიერები, რომ რუსები ჩავიდნენ უკრაინაში და საოკუპაციო ჯარს ხდებიან მადლობებით, რაც ასევე თქვილია. ნახავთ კონტექსტიდან ამოგლეჯილ მოკლე ვიდეოებს, რომლებიც ვრცელდება მაგალითად Russia Today-ზე. Ვრცელდებოდა და ახლა ორი დღის წინ ვიდეო, სადაც ერთ-ერთი სოფლის მაცხოვრებელი ბედნიერი ხვდება რუსულ ტანკებს და ამავე ვიდეოს ბოლოში ისმის, რომ ეს კაცი თვითონ არის ორენბურგიდან და ანუ თვითონ ეს კაცი რუსია, ორენბურგი არის რუსეთის აღმოსავლეთით ქალაქი ყაზახეთის საზღვართან და ამავე ვიდეოში ჩანს, რომ ეს არის რუსული პროპაგანდის ნაწილი, რომ მან მოახერხოს დემორალიზება უკრაინული ბრძოლის მის წინააღმდეგ, რომ თითქოს ყველაფერი ისე არ არის, როგორც უკრაინის მართველი რგოლი ამბობს, ხო ზელენსკი და მისი გარემოც. Malkhaz, სოციალურ ქსელში გაჩნდა მოსაზრება, რომ რუსეთი ამ ინფორმაციულ ომს აგებს. ეთანხმებით თუ არა ამას? რუსეთი ინფორმაციულ ომს აგებს, თუ ვიტყვით, რომ ვის უჭერს მხარს მოქალაქეების დიდი ნაწილი მთელი მსოფლიოს მასშტაბით. თუ ჩვენ ამას ვამბობთ, რომ რუსეთი საინფორმაციო ომს აგებს, მაშინ კი, ოღონდ ეს იმიტომ კი არა, რომ უკრაინელებმა ივაჟკაცეს
საინფორმაციო ომში ან რუსეთია სუსტი საინფორმაციო ომში, არამედ იმიტომ რომ ძალიან ცხადია, ძალიან ნათელია ვინ არის ამ ბრძოლაში აგრესორი და ვინ არის ამ ბრძოლაში თავის დასაცავად მობილიზებული, ხო? Da, amas ემატება ის ბინძური კამპანია, რომელსაც რუსეთი აწარმოებს, რომელიც მას არაერთხელ უწარმოებია, მათ შორის საქართველოს წინააღმდეგ სამხედრო კონფლიქტის დროს და ევროკავშირი და დასავლური ქვეყნები ამას უკვე მომზადებულები შეხვდნენ. მოკლედ ის დრო აღარ არის, რაც 2008-ში იყო, როცა ჯერ კიდე არის ჯეროდათ დასავლეთში ვინ იყო აგრესორი და ჯერ კიდე ვერ ხედავდნენ პუტინის სახეს, ხო? ახლა გაცილებით უფრო მარტივი არის შავის და თეთრის გარჩევა. ამ ყველაფერს ემატება ის, რომ უკრაინულმა ერმა გამოიჩინა რაღაცა არნახული გამძლეობა და ალბათ პუტინის იმედების საწინააღმდეგოდ არ გატყდა, რამაც კიდევ უფრო მეტი დრო მისცა საზოგადოებას იმისთვის, რომ ომის პირველი შოკიდან გამოსულიყო. ამის გარდა ჩვენ ხედავთ უპრეცედენტო მობილიზებას, უბრალო მოქალაქეების, ხო, მოლოტოვების კოქტეილების მზადებას, შიშველი ხელების ტანკების გაჩერებას, უკრაინის დროშით გადადგომას ლოჯისტიკის კოლონების წინ უკრაინელი მოქალაქეების და ეს რა თქმა უნდა ადამიანებზე მუშაობს. ყველა ადამიანია საბოლოო ჯამში, ეს მუშაობს არამარტო დასავლეთში, მუშაობს რუსეთშიც და მე მინდა არ დაგვავიწყდეს, რომ ამ ბრძოლის პარალელურად, რომელიც უკრაინაში მიმდინარეობს რუს და უკრაინელ სამხედროებს შორის, რომელიც უკრაინული ერი იცავს თავს, ამ ბრძოლის პარალელურად ჩვენ ხედავთ, რომ რუსეთში სამოქალაქო პროტესტებია და რუსეთში სამოქალაქო პროტესტი არაფრით ნაკლები არ არის ომში წასვლას. ანუ რუსი მოქალაქეებიც ასევე, მათი ნაწილი, მცირე ნაწილი, არაგარდამტეხი ნაწილი მართალია, მაგრამ მაინც ხედავს იმას, თუ რა ტრაგიკულ სიტუაციაშია ეხა რუსეთის სახელმწიფო და ცდილობს ეს ყველაფერი გააპროტესტოს. ანუ ეს უბრალოდ ის კი არ არის, რომ საინფორმაციო ომს აგებს ვინმე ან იგებს ვინმე, არამედ ძალიან საღი აზრია, რომ ამ დროის განმავლობაში რუსეთი იქცევა ისე, როგორც იქცევა. ყველა მივეჩვიეთ, რომ ის არის რაღაცა ბულერი, რომელსაც უნდა რომ მასზე სუსტები ირგვლივ დააბულინგოს და ერთხელაც ხედავთ, რომ აღარ გაუვიდა, ხედავთ ერს, რომელიც არ ნებდება და ბუნებრივია ეს არის გარდამტეხი იმაში ფსიქოლოგიურად, ვისკენ იქნება საზოგადოება არამარტო უკრაინის ან საქართველოს, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. დიდი მადლობა ბატონო მალხაზ, თქვენ უსმენით ფაქტმეტრის მთავარ რედაქტორს მალხაზ რეხვიაშვილს, რომელიც რუსეთ-უკრაინის ომის დროს გავრცელებულ დეზინფორმაციაზე საუბრობდა.